ის გარიც გაგვექცევა გვერდზე დაეშვება ჩვენი ბედის ფარდა მე ამ ქვეყნის პატრიოტებს ვეძებ და ვერ ვინ უნახე მოღალატის გარდა დღესაც მეზობლის ღორივით მოძურები ამ ჩემს ბოსტანში წერილს წერილზე აგზავნი აღარ ეტევა ფოსტაში საქართველოში ქართველი პუტინის ჭკუითა ცხოვროს კაი კაცი ხარ ვლადიმერ ღმერთმა სულ მალე გაცხონოს შემოგვესია რუსეთი მას წინ მოუძღვის რუსეთი 20% თუ დასჯერდა 80 ნუშჩივით ნურცერტი გაღებულია საზღვარი ქრის ქვეყანაში ორპირი რუსები აქეთ მორბიან პატრიოტული მოტივით ჩვენ წავალთ თქვენ კი ჩამოდით თაც გრჩებათ სხვაც და პოსტდივიც იმდენი რუსი შემოდის ქვეყნის იმიჯი ეცემა რუსმა რომ ჩექმა გვესროლოს ახაც კი რუს დაეცემა ოკუპანტს ვესაუბრებით პოეზიაზე პროზაზე სირაქლემაც კი გვიჩივის მის საავტორო პოზაზე უკრაინა ხომ იმარჯვებს რამდენი უნდა აცალოს პუტინის ყბიდან ყირიმიც ყბილივით ამოაცალოს თავრობა ყური დამიგდე ეჭვს ნუ შეიტან მართალში ევროპას ზურგი აქციეთ და პუტინს მიყვევით საფლავში წინსულის ეიმის სუფრაზე უკან წამყვანი თამადობს ქვეყანა ისეც მივანდეთ კაცი ორ ბაცს რომ არანდობს გამომელია მოთმენა დაჩუმად ყოფნის რეზერვი რატომ ვერას დროს ვერ ვარჩევთ ჯიგარია თუ რეზერვი ქართველი მუდამ შარშია მუდამ პრობლემის თვლაშია ლავერ ჭამს ის ვინც შიმშილობს ლავის ჭამს ვისაც არშია ღმერთი ნანობს რომ ქვეყნიდან გავრბივართ როგორც ავაზა რა აგარა კი გამაზა მიწა რომ შემოგთავაზა სულ უკან რატომ ვბრუნდებით ევროპის კართან როცა ვართ ისე შორსა ვართ წინსვლისგან როგორ წინსვლისგან შორსა ვართ მშვიდად იყავი ქართველო პროვოკაციას არ აყვე კიდევ იქნება ოცნება ოპოზიცია არა ის კიდე აქ ნაცებს შიგნით დაუდგათ პოლიტიკური მარტია ბზარში რომ ბზარი გაჩნდება სადღაა შენი პარტია თუ დროზე არ შერიგდებით დარჩებით უცხო კასტებად თქვენ რომ გაერთიანდებით ქვეყანა შემოგასკდებათ პირველ ბიძგზე ვეინგრევით ხან ერთად ხან კი მარტო ხართ ქართულ ოპოზიციავ ორ ბალიანი რატომ ხართ ამერიკასთან ეცადეთ ერთგულება რომ აღგეთქვათ ვიღაცამ დეგნანს უთხარით მოკვდა ეგეთქვა ბიჭო მალე თქვა ცუდი ამბების გაგება დღეს საქართველოს ჰობია მე მგონი ჩვენი წარსული მომავალს უკვე სჯობია თვის ბოლოს მცირე ჯამაგირს რომ აღარ დაუდარაჯდე ამ ბოლო წერილს მივცემ და გლოვოზე უნდა გადავჯდე.